პროექტის დავიცვათ საქართველოს სისუფთავე ფარგლებში კონკურსი სუფთა რეგიონი 2023 გამოცხადდა. აღნიშნული საქართველოს მწვანეთა მოძრაობა, დედამიწის მეგობრების საქართველოს ინიციატივითა და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. პროექტის მიზანია ნარჩენების რაოდენობისა და გარემოს დაბინძურების მინიმუმამდე დაყვანა და დასუფთავების აქციებში საზოგადოების ჩართულობის გაზრდა. ახალისება უფრო კარგად მუშაობს, ვიდრე ესე ვთქვათ მუდმივი დატუქსვა, მუდმივი ძახილი, რომ არა ცუდი ხარ და ვერაფერს ვერ აკეთებ. ამიტომ წამოვიდა ეს კონკურსი. პირველად იყო სულ სამი ნომინაცია. დღეს არის უკვე მერვეც, რომელსაც ვიძახით, რომ ეს არის ძალიან საინტერესო და უკვე 9 ნომინაცია გვაქვს სხვადასხვა ტიპის, ანუ სხვადასხვა ნომინაცია სხვადასხვა ავტორი ყავს, თქვენ წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ ყოველი ახალი კონკურსის მერე იწყებოდა იდეა, რომ მოდით კიდე რამე დავამატოთ. წლევანდელ ნომინაციაში შეიძლება ნომინაცია დაიყოს, მაგალითად სუფთა ლამაზი ეზო, საწარმო ეზოსთან ერთად. ჩვენ ვთქვით, რომ ცალკე გამოვყოფთ საჯარო დაწესებულებებს, ვისაც კარგად აქვთ მოწესრიგებული საკუთარი ეზოები. იმიტომ რომ ეს კიდე დამატებითი მომენტია, ჩვენ გქონდა ერთ-ერთ კონკურსის დროს რამდენიმე წლის წინ, როცა პოლიციის, ესე ვთქვათ, კახეთის პოლიციამ წარმოგვიდგინა საკუთარი ტერიტორია, მოვლილი ძალიან ლამაზი და ცალკე აღნიშნეთ ეს ფაქტი და ჩვენ თვლით, რომ ეს არის კარგი, როცა ესეთი კონკურენცია ხდება თავისთავად. წლევანდელი კონკურსი უფრო მეტად არის ორიენტირებული სეპარირებას, ვინ როგორ აკეთებს, რა გაკეთებს, ანუ რა ნაბიჯები გადაიდგა ნარჩენების მართვის გეგმის შესრულებასთან დაკავშირებით, ანუ მე სახელმწიფო გეგმას გულისხმობ, სტრატეგიას გულისხმობ და რა ნაბიჯები არის კიდე გადასადგმელი დამატებით. ანუ ამ მონიტორინგის დროს კარგად ჩნდება, ვის რა საჭიროებანი აქვს ადგილზე, სად არის ნაკლოვანებები და რა პრობლემების წინაშე დგას თვითეული მუნიციპალიტეტი. კონკურს სუფთა რეგიონის გამარჯვებულები გამოვლინდებიან შემდეგ ნომინაციებში: ყველაზე სუფთა რეგიონი, სუფთა მუნიციპალიტეტი, სუფთა ქალაქი დაბა, სუფთა სოფელი თემი, სუფთა ლამაზი ქუჩა, სუფთა ლამაზი ეზო, სუფთა ლამაზი საწარმოს დაწესებულების ეზო, ლამაზი აივანი და სუფთა ლურჯი ნაკადული. საქართველოს მწვანეთა მოძრაობა, დედამიწის მეგობრები, საქართველოს თავმჯდომარის ნინო ჩხობაძის განმარტებით კონკურსის წლევანდელი სიახლეა და ცალკე გამოიყო ნომინაცია სუფთა საჯარო დაწესებულებები. სუფთა მუნიციპალიტეტი წლების განმავლობაში იყო ზუგდიდი, მერე ჩამოართვა მას, ესე ვთქვათ, ესტაფედა და აიღო თავის თავზე ლაგოდეხმა. მე იმედი მაქვს, რომ ახლა ეს კონკურენცია იქნება უფრო მძაფრი, უფრო სხვა მუნიციპალიტეტები იმუშავებენ, ვინ იქნება უკეთესი ამ შემთხვევაში, ვინ უფრო კარგად იმუშავებს იმაზე, რომ სეპარირება და სწორი სუფთა გარემო შექმნას მოსახლეობისთვის, რაც ჩვენი აზრით არის მნიშვნელოვანი. ფიქრობ, რომ ეს იქნება, ეს ჯერეთი წამახალისებელია თვითონ ტურიზმის განვითარებისთვის, ეკონომიკურისთვის, იმიტომ რომ თუმდაც ის, რომ ჩვენი პროდუქცია იყოს გასაღებული ან გაყიდული სხვა ეკონომიკურ ბაზრებზე, იქნება ეს ევროპა, იქნება ეს სხვა ქვეყანა, არა აქვს მნიშვნელობა, თვითონ პროდუქტი უნდა იყოს ნაწარმოების სუფთა გარემოში. მხოლოდ მაგ შემთხვევაში ჩვენ გაუძლებთ ამ კონკურენციას. სუფთა გარემო იქნება იქ, სადაც არ ყრია ნაგავი, მოდი ვთქვათ, არანარჩენი, არამედ ნაგავი, იმიტომ რომ ეს ნაგავი იწვევს უკვე ძალიან ბევრ რიგ დაავადებებს, რომელიც არის პრობლემატური ჩვენი მოსახლეობისთვის. აღსანიშნავია, რომ კონკურსი სუფთა რეგიონი 2015 წლიდან ტარდება და მასში მონაწილეობა ნებისმიერ მსურველს შეუძლია. გამარჯვებულები 2024 წლის ივნისის თვეში გამოვლინდებიან.